ვინ თამაშობს ქალის მთავარ როლს ფილმში რომაული არდადეგები? ოდრი. არ მინახია მე ეს ფილმი. ოდრი. არ ვიცი. ოდრი ჰეპბერნი. რომელმა ამერიკელმა მსახიობმა გაუწია პარტნიორობა ოდრი ჰერბერტს, როგორ მოიპაროთ მილიონი? რიჩარდ გირი. რიჩარდ გირი. წემი არ მახსოვს ნამდვილად. ამერიკელები ჩემთვის სხვა ქვეყანა და სხვა როგორ გითხრა, სხვა ორიენტირებია. მე საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი უფრო ახლოსაა ჩემთვის, ვინმ გარესამყარო. ვინ თამაშობს ქალის მთავარ როლს ფილმში საუზმე ტიფანისთან? არ ვიცი. არ ვიცი. საუზმე ტიფანისთან? აზია რა ვარ. არ ვიცი, მაგას ვერ გაცეკვასობს. არ ვიცი, ჯიგარ ვარ. რომელი ორგანიზაციის კეთილი ნებისელში იყო ოდრი ჰეპბერნი? არ ვიცი, ერთზე. არ ვიცი. გაეროს. არ ვიცი, არ მახსოვს კარგად. ბრიტანული და ამერიკული წარმოშობის მსახიობი ოდრი ჰეპბერნი 1929 წელს ბრიუსელში დაიბადა. ოდრი თავდაპირველად ბალეტით იყო გატაცებული. კინოში პირველი სერიოზული როლი მან 1951 წელს შეასრულა. ფილმში საიდუმლო ადამიანები ჰეპბერნმა ბალეტის მოცეკვავის როლი ითამაშა. 1952 წელს ოდრი ჰეპბერნი მთავარ როლს ასრულებს ამერიკულ ფილმში რომაული არდადეგები. სწორედ ამ სურათისთვის მსახიობს ამერიკის კინოაკადემიის უმაღლესი ჯილდო, ოსკარი გადაეცა. რომაული არდადეგები, საბრინა, ომი და მშვიდობა, საუზმე ტიფანისთან, ჩემი მშვენიერი ლედი, როგორ მოვიპაროთ მილიონი. ოდრი ჰეპბერნი თავისი დროის ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი მსახიობი იყო. მას პარტნიორობას ამერიკული კინოს ვარსკვლავები: გრეგორი პეკი, კერი გრანტი, გენრი ფონდა, ფრედ ასტერი, პიტერ ოტული და სხვები უწევდნენ. ამერიკის კინოხელოვნების ინსტიტუტმა ოდრი ჰეპბერნს ამერიკული კინო ვარსკვლავების ჩამონათვალში საპატიო მესამე ადგილი მიაკუთვნა. მსახიობი, რომელიც თავმდაბლობით და სიკეთით გამოირჩეოდა, 1998 წელს იუნისეფის კეთილი ნებისელში გახდა.